ლუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის საქმეზე სასამართლომ ნიკა მელიას გირაო პატიმრობით შეუცვალა. მოსალოდნელი გადაწყვეტილება მოსამართლემ ისე გამოაცხადა, რომ დარბაზში ოპოზიციონერი ლიდერი არ იმყოფებოდა. ნიკა მელია პროცესიდან მას შემდეგ გააძევეს, რაც მოსამართლეს წყალი შეასხა. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერმა ასე გააპროტესტა ირაკლი შუანგირაძის რეჟიმთან ღია და დემონსტრაციული მოკავშირეობა. მოსამართლეს ერთი კითხვაც არ ჰქონდა ოპოზიციონერის გატაცების საქმეზე. არა პირებდა გადახდას ყველა მიცოდა, შეეცვალათ მას 29 რატო ფიგურირებდა ეს არაფერი გაეპარა ტექნიკურად პროკურატურას, მერე მოიგონა რომ ვითომ არ იყო, მერე სანამ გადაგავიდოდა უკანონოდ გაიტაცეს, კი არ დააკავეს. ეხა ამას მართლმსაჯულება არ ქვია არც ერთ ენაზე. მოსამართლე იჯდა მჭყიბავივით რაღაცეებს ვარაუდობდა და კითხულობდა და მე კითხვაც არ გაჩენია მოსამართლეს გატაცებასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად არ გასჩენია, არც დაინტერესებულა ამით. ის მაინც გამოიკვლია ადამიანი მართლა თავისუფლება აღკვეთილი იყო თუ არა. ესეც არ გამოუკვლევი არც პროკურატურას. მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ნიკა მელიასთან მიმართებით პატიმრობის გამოყენების ირგვლივ არის უკანონო და ეს არის პირდაპირ უკანონო პატიმრობა. პროკურორმა მოითხოვა ნიკა მელიას მიმართ დაპატიმრება იმ მოტივით, რომ საქმეში არსებული მტკიცებულებები მტკიცდებოდა, რომ იმ 30 დღის განმავლობაში და ეს 30 დღე გადიოდა გუშინ ღამის 12 საათამდე ნიკა მელიას ჰქონდა შესაძლებლობა გირაოს გადახდის და მან ეს შესაძლებლობა არ გამოიყენა. ჩვენ დავამტკიცეთ სასამართლო პროცესზე, რომ ნიკა მელიას აღნიშნული შესაძლებლობა არ ჰქონდა, განსაკუთრებით ბოლო რამოდენიმე საათის განმავლობაში, სურვილის არსებობის შემთხვევაში, რომ გადაეხადა გირაო. იგი იყო დაკავებული, გატაცებული და სურვილის არსებობის შემთხვევაშიც კი გირაოს გადახდის საუბრობ, მას აღნიშნული მოუსპო მასთან მიმართებით ჩატარებულმა უკანონო ოპერაციამ. ჩვენ კოალიციის სამივე ლიდერმა ზურა ჯაფარიძემ, ნიკა მელიამ და ნიკა გვარამიამ მიიღეს ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება, რომელიც ამ ბრძოლაში არის პრინციპში შეუცვლელი. ეს არის ციხისტე და რეჟიმთან არ თანამშრომლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნიკა მელიას დღევანდელი გადაწყვეტილება დაწყებული გუშინდელი მისი გატაცები ერთ რამეზე მეტყველებს ამ შემთხვევაში, რომ კიდევ ერთხელ ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა მოახდინეს რეჟიმის და სისტემის ლუსტრაცია, რომ დღეს სასამართლო არ არის, დღეს პოლიცია ემსახურება ბიზინა ივანიშვილს, კრიმპოლი ქვეყანაში აღარ არსებობს და ერთადერთი ამოცანა აქვთ, რომ მათ განსხვავებული აზრის მქონე, როგორც პოლიტიკოსები, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ასევე მედიის წარმომადგენლები და მოქალაქეები დევნონ ამ ქვეყანაში. გადაწყვეტილებას სასამართლო არ იღებს, გადაწყვეტილებას ამ ქვეყანაში იღებს მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ნიკა მელიას გუშინდელი გატაცება იყო კიდევ ერთი აქტი წარმოუდგენელი თვითნებობისა იმ სპეცოპერაციით, როგორიცაც მოხდა მისი შეპყრობა, მაშინ როდესაც არავის არ მისცეს იმის შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას ენახა ვიდეოზე აღბეჭდილი ეს ფაქტი, თუმცა არაფერი არ იმალება. ისინი ვერ ჩაახშობენ პროტესტს ცეცხლზე ნავთის დასხმით. ცეცხლზე ნავთის დასხმით ცეცხლი მხოლოდ იზრდება და საზოგადოებას ექნება შესაბამისი ადეკვატური პასუხი.